გამარჯობა მეგობრებო, მე ლევანი ვარ, ეს ჩვენი გადაცემა ღია კარია. დღეს ჩვენ ამოვედით სვანეთის უბანში. თუმცა ეს ადგილი იშვიათად რომ ვინმეს გეცნოთ, ეს არის თითქმის სვანეთის უბნის ბოლო ნაწილი, გუმათის ქუჩა, ფერდის ბოლოში ვართ და ამ ადგილიდან იშლება ერთ-ერთი ყველაზე საოცარი ხედი მთელ თბილისზე, სამების ეკლესიაზე, რომელსაც დრონის კადრებით გაჩვენებთ და მესაკუთრეებმა გადაწყვიტეთ აქ შეექმნა თანამედროვე ექსტერიერის და ინტერიერის მქონე სახლი, რომელსაც აქვს 5 საძინებელი, 3 სველი წერტილი, ძალიან საინტერესო მისაღები ოთახი, სამზარეულო სივრცე, ვიტრაჟული ყველა ოთახიდან ხედი. ეს სახლი იყიდება $650,000, ვისაც ინტერესი გექნებათ შეგიძლიათ გადახვიდეთ ლინკზე. 500 კვადრატამდეა მიწის კვადრატულობა. აქვე გეტყვით, რომ ჩვენი არხის გენერალური სპონსორია ჯაუკენი, სარემონტო მასალების ყველაზე დიდი შოურუმის მფლობელი და ჩვენი თხოვნა ძალიან დიდი, რომ დაალაიქოთ ჩვენი არხი, გამოიწირო, დააწვეთ ზარისღილაკს, ამას აქვს სასიცოცხლო მნიშვნელობა. ეხლა წავედით დავათვალიეროთ. ლოკაცია ზუსტად ვისაც გაინტერესებთ, ჩვენ ახლა ვართ კავკასიის უნივერსიტეტის ზედა მხარეს. ფანტასტიკური ხედი არა მარტო ამ სახლის უკანა მხრიდან, აი აქედანაც სადაც ვდგევარ არის საოცარი ვიზუალი. ახლა თვითონ ექსტერიერს რასაც უყურებთ და რასაც ხედავთ, აი წარმოიდგინეთ, ყველა სხვა სახლისგან გამორჩეული და განსხვავებული ვიზუალი აქვს. ყოველ შემთხვევაში თქვენი სტუმარი, მეგობარი, ოჯახის წევრი ნამდვილად ვერ მოხდება სხვა სახლში და შეცდომით სხვაგან არ მივა და არ იკითხავს არაფერს. კონკრეტულად ახლა შიგნით რო გადავიდეთ და დავათვალიეროთ, შიგნით პირდაპირ შევდივართ მეორე სართულზე, ანუ ტერასული ტიპისაა და მეორე სართულზე ამიტომ მოვხვდებით, როგორც კი შემოვდივართ, სივრცეა ძალიან დიდი, საინტერესოდ მოსაწყობი. მოდი აქვე ვიტყვით, რომ ძალიან ბევრი რაღაც, ჩემი აზრით, არის დასამთავრებელი, შესავსები, რომ ეს სახლი გახდეს იდეალური. რადგან მესაკუთრეებმა გადაწყვიტეს გაყიდვა, ახალ მესაკუთრეზეა უკვე დამოკიდებული, როგორ შეიძლება შეავსოთ. მაგრამ რაღაცებზე აქცენტის გაკეთება შეიძლება, მაგალითად ფილები, რომელიც იტალიურია და ძალიან მაგრად უხდება აქაურობას, მინიმალიზმი თავისთავად გვაქვს, რადგან არაფერი ზედმეტი არ არის. აქეთ მხარეს არის ესეთი პარკინგის სივრცე, სადაც შეგიძლია შემოაყენო ერთი მანქანა, ნუ სამწუხაროა რომ ერთი მანქანის გაჩერების საშუალებაა და არა უფრო მეტის, თუმცა ნუ ალბათ გარეთაც შეგიძლია გააჩერო უკვე მეორე სივრცე. აქ არის სამრეცხაო ოთახი, მეამას მივესალმები, რადგან თქვათ ადამიანს არ გჭირდება სამზარეულოში ან სველ წერტილში და სარეცხი მანქანის დადგმა. აქედან გამოვდივართ, ჩვენ წეგან ვახსენებთ, 5 საძინებელია. ეს სივრცე, ეს ზონა არის განკუთვნილი საძინებლებისთვის. ეს როგორც წარმოიდგინეთ, გამოწეული ფლიგელი, რომელიც არის, ეს არის ეგრეთ წოდებული master bedroom-ი, სადაც თუ შეგიძლია შუქიანთე. სადაც ამ ეტაპზე რაღაცები დევს, თქვათ, თუმცა ისევ დავაყოლებ, რომ აუცილებლად საჭიროა გადათამაშება, თუმცა თუნდაც აი ამის ცოტა ამაზე ნახდათ არ მოგვედავებიან, ვაკო, რომ ცოტა აწევა ჭირდება, ხო? ნამდვილად. რაც შეეხება აქეთ მხარეს, აქეთ არის პატარა სველი წერტილი, ეგრეთ წოდებული მასტერია ეს სივრცე. გემოვნებით არის ყველაფერი გაკეთებული, შესრულებული, ხარისხი არის, გროეს შემრევები, უნიტაზი საკმაოდ კარგი ფირმის, გალას, აქეთ ჩამრთველები. ერთი სიტყვით, ახლა მესაკუთრეს ელოდება, მაგრამ ჩვენი ინტერესი არ ყოფილა აქ ინტერიერში არსებული რაღაც ძვირფასი ნივთები ან რამე ღირებული. ჩემი აზრით, აქ ისეთი არაფერი არ არის, რომ ჩვენი გაუმწერების გაოცება გამოიწვიოს. რადგან ერთ-ერთ სახლში ჩვენ გვქონდა 80,000 € სველი წერტილი ერთი და ეგეც სველი წერტილი იქ იყო 6. მთელი ამ სახლის ხიბლი, ჩემი აზრით, არის აი ეს ხედი და აი ეს სივრცე. აქ რო გამოდიხარ, ჯერ ერთი რომ ფანტასტიკური სიმშვიდეა. მეორეც ერთი ვერ წარმომედგინა, რომ ესეთი ხევი შეიძლება ყოფილიყო აქ, რომლის იქითაც იდეაში არაფერი აღარ ხდება. ამ სახლის, აი ამ სახლების ღობეების იქით არის ხევი, რომელ ხევსაც, ნუ, რა ვიცი, საუკუნეები დაჭირდება ალბათ, რომ რამე დეფორმაცია მიიღოს ან ამოივსოს ან ასე შემდეგ და სამების ხედი და თბილისის ხედი ხო საოცრებაა. ჩემი აზრით, ყოველ შემთხვევაში იშვიათად, რომ ადამიანმა წარმოიდგინოს, რომ აქ ეგეთი რაღაც ხდება. ზუსტად ამიტომ გადავწყვიტეთ ჩვენ აქ მოსვლა და ამ სახლის თქვენთვის ჩვენება. Ну, რა თქმა უნდა, ინტერიერის და ექსტერიერის გამორჩეულია სხვა სახლებისგან, არ იმეორებს რაღაცა სტანდარტებს. აქეთ არის უკვე საძინებლები, თითო საძინებელი. ეს მეორე საძინებელი, აქედანაც ყველაზე დიდი პლუსი ამ სახლის, გარდა ექსტერიერისა, გარდა ინტერიერისა, ადგილისა,
არის ვიტრაჟული ტიპის ფანჯრები, საიდანაც იშლება ფანტასტიკური ხედები. აქაც სველი წერტილია, სველი წერტილი თითქმის ერთმანეთს გავს. იდეაში ხა ეს ფილები განსხვავდება ერთმანეთისგან, მაგრამ აი ადამიანმა რომ შეხედოს, იტყვის რომ დაახლოებით ერთი ინტერიერის დიზაინია. ანუ განსხვავებული ესე გამორჩეული დიდად ერთმანეთისგან არ არის. იმის მიუხედავად, რომ ამ სახლს რეალურად აკლია დეკორები, ნახატები, აქსესუარები, ნივთები, ფიქრობ, რომ ეს სახლი არის ერთ-ერთი ყველაზე იდეალურთან პოტენციურად მიახლოებული სახლი, ეს არის ჩემი სუბიექტური მოსაზრება, რადგან ჩემთვის მაგალითად ძალიან კარგად არის დაპროექტებული. როგორც გაძლევდა მაგალითად მიწის ნაკვეთის შესაძლებლობას, რომ ეს ხედი გამოგეყენებინა, ხო ვიღაცამ შეიძლება თქვას, რომ ის საძინებლების სივრცეში პირდაპირ ატოს შემოდიხარ, მისაღებში ჩამოდიხარ, ეს არის უკვე გემოვნების ამბავი, ამაზე არ ვიდაოთ, თუმცა ვთვლი, რომ თუნდაც აი ეს ეგრეთ წოდებული მოხვეწილი, დაშლიფოკებული ბოდიშით ამ სიტყვაზე ვერ გავიხსენე სხვა კედლები, ჭერი, ლოფტის დიზაინს, რომელიც იმეორებს ჩემთვის ძალიან საინტერესოა, თუმცა ისე ვიმეორებ, ამას რაღაცეები ჭირდება შესავსებად. ეხლა ჩვენ აი ამ ლამაზი კიბით ჩამოვიდით მისაღებ სივრცეში, ვფიქრობ, რომ ეს უნდა გადაწიო ადამიანმა. მე ვფიქრობ, რომ ეს საერთოდ საჭირო მე მაგალითად მოვხსნიდი ამ ფარდას, რომ უფრო მეტი სინათლე შემოსულიყო, უფრო მეტი სივრცე შეგრძნება. სამწუხაროა, რომ ნივთები აკლია ამ მისაღებს, რომ უფრო რაღაცნაირად წარმოიდგინო და მიხვდე როგორი შეიძლება იყოს, სამზარეულო სივრცე იქით გვაქვს, აქეთ გვაქვს კიდევ დამატებით საძინებლების ზონა, მაგალითად ეს არის პატარა სველი წერტილი, რომელიც უკვე გამოირჩევა დანარჩენი სველი წერტილებისგან, უფრო სახალისოა, უფრო ნათელი ფერებია და ამ სახლს მე მაგალითად რასაც შევმატებდი, იმის მიუხედავად, რომ ცივი ვიზუალი აქვს, აი ამ კედელსაც თეთრი ფერია, ნახატები თავისთავად არის აუცილებელი, რომ სილამაზე შემოვიდეს, სითბოს შეგრძნება შემოვიდეს. აქაც ერთი საძინებელია, აქ კიდევ ერთი საძინებელია, საიდანაც ასევე გავდივართ ეზოს ნაწილში, ეზოზე ცალკე ერთ წუთს დაუთმობთ ალბათ. აქეთაც კიდევ ერთი სველი წერტილია, ანუ დაგეგმარებას ვიტყვი, რომ საკმაოდ ნორმალური, კარგი დაგეგმარებაა, ყველა სართულზე აქვს თავის სველი წერტილი, პლუს მასტერ ბედრუმს აქვს თავის სველი წერტილი. კვადრატულობაც ნორმალურია, კვადრატულობიდან გამომდინარე 5 საძინებელი შეიძლება ითქვას, რომ კარგიც არის, პროექტიდან გამომდინარეც პრინციპში ნორმალურია. მისაღებს რაც შეეხება, მისაღებიდან რომ გამოვდივართ სამზარეულოში, ხა ეს შეიძლება ვიღაცისთვის სტუდიოს ტიპად იყოს, ვიღაცამ შეიძლება აქ დეკორი, თქვათ შუშის გამყოფი კედელი გააკეთოს, სლაიდური კარი გააკეთოს, ესეც გემოვნების ამბავია. რაც შეეხება ამ სივრცეს, ესეც საკმაოდ დიდი სამზარეულოა. ამის პლუსიც გარდა იმისა, რომ თქვათ ვიზუალიც ისეთი არის რა, სადა არ არის თქვათ გადაჭრელებული, შავი ფერია გამოყენებული, შავი ფერის ერთადერთი მინუსი ჩემი აზრით არის ლაქები, რომელ ლაქებსაც აი ძალიან დიდი ყურადღება უნდა დაუთმოს და მიაქციოს უკვე დიასახლისმა ან უკვე დამხმარე ადამიანმა, ამას ვერ გაიქცევით, ხელოვნებამ სხვას მოითხოვს ამბავია რა, შავი ფერი და მუქი ფერი აუცილებლად უფრო მეტ ესეთ ლაქას იკიდებს, თუ თქვათ ეგრეთ წოდებული მატოვი ფერი არ არის, თუ პრიალა, მაშინ უფრო იკიდებს. ეხლა აი ამ ვიტრაჟებს რაც შეეხება, აი ამ ვიტრაჟებიდან იმდენად დიდი დოზით შემოდის მზის შუქი, რომ აქ უკვე ყველაფერზე შეგიძლია ადამიანმა მინუსზე თვალი დახუჭო. ეს სლაიდით შეგიძლია გამოხვიდე, ამ ალუმინზე აღარ ვიტყვი, იმიტომ რომ სულ ამას ვამბობთ ხოლმე, რომ აუცილებელია ესე დროს და გამოდიხარ აი ამ ნაწილში. სიმშვიდის განცდა იმ წამს გეუფლება, როგორც კი ეზოს ნაწილში გამოდიხარ, მაგრამ დაახლოებით 10 ქულიანი სისტემიდან ალბათ 7 ქულა მაგ განცდა და დანარჩენი 3 ქულა ჩემი წარმოდგენით, აი სუბიექტურად მე როგორ მოვიქცეოდი, არის შემდეგი. დაახლოებით 2 ქულა დაემატება აი ამ გაზონის გაკეთებას, უბრალოდ ელემენტარულად მწვანე გაზონი რო გაკეთდეს, დაახლოებით ალბათ ჩემი აზრით 100.000, 150.000 დოლარი შეიძლება გაიზარდოს ღირებულება ვიზუალიდან გამომდინარე. იმდენად ეფექტური იქნება და უკვე ჩემს წარმოდგენაში ვფიქრობ როგორი იქნება, რომ აქ იყოს გაზონი. რაც შეეხება აუზის გაკეთება იდეაში შესაძლებელია,
ამ ნაწილშიც, მაგრამ აქ არის ერთი პატარა ნიუანსი, წინა მხარე, რომელიც არის სახელმწიფო მფლობელობაში და აქედან გამომდინარე მე მაგალითად სახელმწიფოს მოველაპარაკებოდი, შევისყიდიდი აი ამ წინა მხარეს დაახლოებით 250 კვადრატია, დრონითაც გამოჩნდება იდეაში რა ნაწილზეა საუბარი და ბოლო მხარეს გავაკეთებდი აუზს. ეს რა თქმა უნდა შესაძლებლობის ამბავია, თუმცა ბარემ საუბრობთ და თუ ადამიანს $650,000 გადახდის რესურსი აქვს, აქ უკვე $100,000-ზე დაახლოებით უკვე ლაპარაკი ჩემი აზრით ზედმეტია, თუ გინდა რომ იდეალური სახლი მიიღო. ეს არის უბრალოდ ჩემი მოსაზრება. ზუსტად იდეაც ეგ იყო, რა უნდა ამოსულიყავით და ეს ადგილი გადაგვეღო და გვეჩვენებინა თქვენთვის. რაც შეეხება თუ ვინ გვეხმარება ამ ყველაფერში, გვეხმარება ჩვენი პარტნიორი კომპანია და მეგობარი კომპანია ჯაუკენი, რომელიც გვასპონსორებს, რომელიც არის უდიდესი მხარდაჭერა ჩვენთვის, რომელიც არის უდიდესი საქართველოში და არა მარტო საქართველოში, სარემონტო მასალების ყველაზე დიდი შოურუმის მფლობელი, მარტივად რო ვთქვათ, და ჩვენი თხოვნა, რომელსაც ყოველთვის ვაჟღერებ, თუმცა მინდა რომ 100%-ით მიხვდეთ თუ რატომ ღირს რომ დაალაიქოთ ჩვენი არხი. ერთი რომ არაფერს არ კარგავთ, ამას აქვს მეგონი დიდი მნიშვნელობა და მეორე რომ ჩვენთვის ძალიან ბევრს აკეთებთ. ეს ორი ერთმანეთთან რომ მივატყუპოთ, გამოდის ძალიან მაგარი შედეგი. ასე რომ დაალაიქეთ ჩვენი არხი, გამოიწერეთ და აწექით ზარის ღილაკს. წავედით.